გამარჯობა. BMG-TV-ზე წერტილის დროა, მე ვარ BMG-ის მთავარი რედაქტორი და ტელეპროექტ წერტილის ავტორი და წამყვანი ჟურნალისტი თელარა გელანტია. BMG-TV-ზე ინვესტორის ხმის დროა. რამდენიმე წუთში ჩვენს კითხვებს ამერიკული ტექნოლოგიური კომპანია ლინეიტის რეგიონული დირექტორი გიორგი ციკოლია უპასუხებს. ლინეიტი საქართველოს ბაზარზე 2 წლის წინ შემოვიდა და კომპანიის მენეჯმენტის ინფორმაციით 25 მილიონი დოლარის პირდაპირ უცხოური ინვესტიცია უკვე შემოიტანა ჩვენს ქვეყანაში და მხოლოდ საქართველოს ოფისი უკვე 100-ზე მეტ ადამიანს ასაქმებს. ვიდრე ინტერვიუს ავიწყებთ, შეგახსენებთ, რომ 2023 წელს საქართველოს IT სექტორის საგარეო შემოსავალმა 784 მილიონი დოლარი შეადგინა, რაც რეკორდულად დიდი შემოსავალი იყო, თუმცა წელს პირველ კვარტალში ეროვნული ბანკის მიერ გამოქვეყნებული სტატისტიკის თანახმად IT სექტორის საგარეო შემოსავალი დაახლოებით 148 მილიონი დოლარი იყო, რაც წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით 27%-ით, ანუ 94 მილიონი დოლარით ნაკლებია. ნიშნავს უარეს იმას, რომ დიდი ბუმის შემდეგ IT სექტორი საქართველოში, ასე ვთქვათ, სტაბილიზაციის გზას დაადგა. ამაზეც ვისაუბრებთ დღევანდელ ინტერვიუში, რადგან როგორც ვიცით, IT სფეროს შემოსავლების მატება პირველ რიგში მიგრაციულ ეფექტს უკავშირდება, ძირითადად რადგანაც საქართველოში დროებით საცხოვრებლად ათასობით რუსი, უკრაინელი და ბელარუსი სპეციალისტი გადმოვიდა, შესაბამისად მათი საქმიანობაც ამჟამად საქართველოდან მიწოდებულ IT სერვისებად ითვლება. BMG-ის რედაქციის მიერ მომზადებული ინფოგრაფიკაზეც ჩანს ახლა და თქვენც დაინახავთ, რომ თუ 2021 წლის ბოლოს ინფორმაციისა და კომუნიკაციის სექტორში 30600 ადამიანი იყო დასაქმებული, ეს 2022 წელს ჯერ გაიზარდა 39000-მდე, 2023 წლის ბოლოს კი 47000 მიაღწია. თუმცა 2024 წლის პირველ კვარტალში დასაქმებულთა რაოდენობა 600-ით შემცირდა 46300 დასაქმებულამდე. იმ შემთხვევაში, თუ საქართველოდან ამ კომპიუტერული სერვისების სფეროში დასაქმებულთა მიგრაცია მოხდება, ბუნებრივია მაშინ IT სექტორის შემოსავლებიც შემცირდება. როგორ შეიძლება გავაძლიეროთ საქართველოს საინვესტიციო მიმზიდველობა, როგორია ლინეიტის გეგმები ჩვენს ქვეყანასა და რეგიონში და რა გავლენა შეიძლება იქონიოს ინვესტორების ქცევასა და გადაწყვეტილებებზე ევროკავშირთან და ამერიკის შეერთებულ შტატებთან ურთიერთობების არბილად რომ თქვა დაძაბვა. რა თქმა უნდა, ამაზეც მოგვიწევს საუბარი გიორგი ციკოლიასთან ერთად. საქართველოს საინვესტიციო კლიმატს არაერთი სუსტი წერტილი აქვს, მათ შორის ჩვენგან დამოუკიდებლად, მაგრამ საგარეო პოლიტიკური კურსის შეცვლასთან დაკავშირებით გაჩენილი კითხვები ალბათ ერთ-ერთი ყველაზე მძიმეა, რაც საკუთარ ქვეყანას ჩვენ მიერ დაქირავებული ხელისუფლების ქმედებებმა მოუტანა. რატომ უნდა გავასწოროთ საგარეო პოლიტიკური კურსი და დავუბრუნდეთ ევროინტეგრაციის გზას მაქსიმალურად სწრაფად და მტკიცედ? ტექნოლოგიური კომპანია ლინეიტის რეგიონული დირექტორი და ამერიკის შეერთებული შტატებში საქართველოს ელჩის მოვალეობის ყოფილი შემსრულებელი, ასევე ყოფილი დესპანი გიორგი ციკოლია უკვე ჩვენთან არის სტუდიაში. საღამოშთების გიორგი, ძალიან დიდი მადლობა. მიხარია რომ გმასპინძლობთ ამჯერად ინვესტორის სტატუსით. თუმცა ვიდრე ლინეიტის შედეგებს და სამომავლო გეგმებზე ვისაუბრებთ, რუსული კანონის ამოქმედების შემდეგ საქართველოსში შექმნილი რეალობის შეფასებაც მინდა გთხოვოთ, ასევე როგორც ინვესტორს, რომელსაც დიდი გეგმები აქვს საქართველოში. შარშან, როცა წერტილის სტუმარი იყავით, თქვენ ასეთი ფრაზა მითხარით, რომ დასავლურ ბაზრებთან საქართველოს დაახლოება ინვესტორებში რწმენას ზრდისო. აი, დაშორების რისკები და გაჩენილი კითხვები რას შუბა? კიდევ ერთხელ მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის. დიახ, ჩვენ შარშან ვისაუბრეთ. შარშან იყო ჩვენი პირველი წელი ქვეყანაში. კომპანია საკუთარ საქმიანობას ზდიდა, ჩვენ ვეცნობოდით ადგილობრივ ბაზარს და ამავდროულად საკუთარ ბიზნესს ვავითარებდით რეგიონის მასშტაბით. და რა თქმა უნდა, ის რაც მე აღვნიშნე ჩინა ჩვენ საუბარში, რამდენად მნიშვნელოვანი არის საქართველოს დაახლოება საერთაშორისო ბაზებთან, ეს არამარტო ძალაში რჩება, არამედ მგონია, რომ არის ერთ-ერთი ყველაზე უმნიშვნელოვანესი ნაწილი ქვეყნის ეკონომიკური განვითარების ძალიან მარტივი მიზეზიდან გამომდინარე. რამდენი იქნება, რომ დასავლური ბაზრები არის ტექნოლოგიების, პროდუქტიულობის, ინვესტიციების, კაპიტალის და ცოდნის ყველაზე კარგი და ნათელი მაგალითი და ეს ყველაფერი აუცილებელი არის საქართველოს ეკონომიკისთვის. და რა თქმა უნდა, საერთაშორისო კომპანიებთან ერთად ეს ცოდნა, ტექნოლოგია და კაპიტალიც საქართველოში შემოდის და რაც უფრო მეტი ეს ტიპის კომპანია იქნება, უფრო მეტი საშუალება გვექნება ჩვენ, რომ ესე ტიპის ცოდნა და კაპიტალი გავიზიაროთ. და კაპიტალი, როგორც ისეთ ეკონომიკისთვის, არის ერთ-ერთი თუ არა ყველაზე მნიშვნელოვანი მომზრობელი ძალა.
კითხვები? Რა კითხვები გააჩინა ამ კანონმა? Დარწმუნებული ვარ, პარტნიორებიც ალბათ სვამენ კითხვებს, თქვენს გაქვთ კითხვები? Თქვენ რა კითხვები გაქვთ? მათ რა კითხვები აქვთ და რა პასუხი ცეთ? Ალბათ ეუბნებით, რომ ყველაფერი კარგად იქნება. ძირითადად ეს პასუხები მესმის ხოლმე ადგილობრივი ინვესტორებისგან, რომ უცხოელებს ეუბნებით, რომ რაღაცა გადაივლის ესეც და ასე შემდეგ. Ბოლო ალბათ 10 წლის განმავლობაში უკრაინის მოვლენების შემდგომ კიდევ უფრო მეტად ეს პროცესი პროცესმა უფრო მასობრივი ხასიათი მიიღო, როცა საერთაშორისო კომპანიებმა გეოპოლიტიკური რისკების დაზღვევა და შესწავლა პროცესების გარკვეულ რეგიონებში მსოფლიოს ბევრად უფრო ყურადღებით დაიწყეს. და შესაბამისად დღეს საერთაშორისო ინვესტორი ბევრად უფრო კარგად აცნობიერებს და რისკებს აფასებს, ვიდრე ეს წლების წინ იყო. ეკონომიკა გლობალური ერთმანეთთან იმდენად არის დაკავშირებული განსაკუთრებით ტექნოლოგიებში, რომ რისკების შეფასება არის განსაკუთრებით გეოპოლიტიკური ერთ-ერთი ყველაზე ალბათ აუცილებელი ელემენტი ამ ინდუსტრიის. მე შეერთებულ შტატებში ვიყავი, ნიუ-იორკში, ჩვენ სათავოში ერთი თვის წინ და საშუალება მქონდა, რომ არაერთ ჩვენს პარტნიორ კომპანიასთან, ანუ ხალხთან ერთად ვმუშაობთ, როგორც ისიც ჩვენი კლიენტები არიან უცხოელი ამერიკული კომპანიები, რომელთან გვესაუბრა. და რა თქმა უნდა, არაერთი კითხვა დამისვეს, საუბარი ქონდა იმაზე, თუ რადგან მედიის საშუალებებით თუ სხვა საშუალებებით კომპანიებს კარგად ხედავენ, თუ რა ხდება ურთიერთობის თვალსაზრისით. და ჩვენ ქონდა საკმაოდ ცელი საუბარი, ვისაუბროთ იმაზე, პირველ რიგში თუ ეკონომიკური თვალსაზრისით როგორ შეიძლება ამან იმოქმედეს კომპანიებსა და შემდგომ უკვე თუ რა რისკები შეიძლება მოყვეს ამას ბიზნეს, როგორც მოკლევადიანს, ასევე გრძელვადიანს. და რამდენად ჩვენი გრძელვადიანი გეგმის გადახედვა დგას დღის ეს რიგში. მე საბოლოოდ ყველა ამ საუბრიდან გამომდინარე არგუმენტები მიიღეს, ჩვენს ფულსფელი საუბარი ქონდა და მინდა გითხრათ, რომ დიდწილად ჩვენ ამ აქტიურ ინვესტიციებს საქართველოში ვაგრძელებთ და ბევრი კითხვაზე, რომელიც დაგვისვა, მაგასაც პასუხებიც მათთვის მისაღები იყო. Ну, პირველ რიგში ის, რაც ეხება ციფრებით ვიწყებთ, მოდივართ და ციფრებზე როცა ვსაუბრობთ, მაკროეკონომიკური თვალსაზრისით საქართველოში ამ მდგომარეობა არ არის ცუდი, პირიქით, ეკონომიკა იზრდება სწრაფად. შესაბამისად ეს ბიზნესისთვის ყოველთვის კარგი მაჩვენებელია. ასევე რეგიონის თვალსაზრისით ჩვენი მეორე ოფისი, როგორც იცით, სომხეთში მდებარეობს რეგიონში. სომხეთში ეკონომიკური სიტუაციაც ასევე არის დადებითი, ეკონომიკა იზრდება არამდენად სწრაფად, რამდენად საქართველოში, თუმცა იმ მოვლენების შედეგად, როგორც სომხეთში იყო, დღეს რასაც უყურებთ მაკროეკონომიკურად, სომხეთი არ არის ცუდ მდგომარეობაში. შესაბამისად, ცოტა უფრო ფართოდ რო გადახედავენ რეგიონს, კი, რისკები არსებობს, ბევრი რისკი არის. და დღეს ეს რისკები არ არის იმ დონეზე, რომ თუნდაც ჩვენს ინდუსტრიაში ინვესტორებმა დაიწყონ ფიქრი იმაზე, თუ ახვანდელმა დღემ რა შეიძლება მოიგონ. რა შემთხვევაში შეიძლება, რომ აი გრძელვადიან გეგმებს გადახედონ თქვენმა პარტნიორებმა და თქვენც დაფიქრდეთ, როგორც ინვესტორი, მიუხედავად იმისა, რომ დარწმუნებული ვართ, ძალიან გინდათ ეს ინვესტიციები საქართველოში უფრო მეტად იზრდებოდეს ლინეიტის, რა არის ის მიჯნა, რომელიც იქითაც ალბათ თქვენს რაღაც ვალდებულებებს ფრთხილად მოეკიდებით, როგორც რეგიონული დირექტორი, იმიტომ რომ ერთი თვის წინ ჯერ კიდევ რაღაც სხვა იმედები იყო და სხვა მოლოდინები, რომ სადღაც მართველი ძალა დაფიქრდებოდა, გაჩერდებოდა, მაგრამ დღეს ვართ რეალობაში, როდესაც კიცეთ გითხრას, რომ ევროინტეგრაციის პროცესი არის გაჩერებული, ამერიკამ დაიწყო ურთიერთობების გადახედვა და კონკრეტული პროგრამებით დავინახეთ ესეც. კი ბატონო, რა თქმა უნდა, პირველ რიგში საკუთარი მთავრობის განცხადებები და ეს განცხადებები, რომელსაც მიიღებს ამ შემთხვევაში შეერთებული შტატები ამერიკული კომპანიების, ეს იქნება ერთ-ერთი მთავარი გზავნილი იმისი, თუ რა ტიპის პოლიტიკა არსებობს ქვეყნებს შორის. და შესაბამისად ეს გზავნილები იქნება გადაწყვეტილებისთვის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი კომპონენტი. გზავნილების გარდა შევხედოთ ჩვენს ინდუსტრიაში ალბათ იმაში, რაც ჩვენ ვართ დაკავებული, ყველაზე მნიშვნელოვანი არის უსაფრთხოების შეგრძნება. უსაფრთხოების ამ შემთხვევაში მე ვგულისხმობ ბიზნესის კეთების თვალსაზრისით. ჩვენ სტომა გვაქვს ჩვენი კლიენტების, სულ მომთამას აღნიშნავ, რომ შიდა სამზარეულოს, ანუ ჩვენ ვეხმარებით
სულ კომპანიებს საკუთარი ბიზნესის განვითარებაზე და შესაბამისად ვართ მათი ნაწილი. შესაბამისად ჩვენ დიდი ცოდნა გვაქვს იმისი, თუ როგორ და რა ტიპის ბიზნესს ხალხი მართავს და რა არის მათი შიდა თქვა უპირატესობები. ეს არის დაკავშირებული ბევრ მონაცემ ბაზაზე, ბევრ სხვა რაღაცა ელემენტებზე, რომლის უსაფრთხოება არის ერთ-ერთი მთავარი კრიტერიუმი ჩვენ საქმეში. როგორც კი ასეთ ტიპის გარემო შეიძლება ნებისმიერ საფრთხე შეექმნას, ეს იქნება ერთ-ერთი ალბათ თუ არა ყველაზე მნიშვნელოვანი საქმე და საკითხი, თუმცა ინვესტორები დაიწყებენ ფიქრს იმაზე, რომ ქვეყანა არ თავაზობს მათ ადეკვატურ უსაფრთხოების ზონებს. ეს დღევანდელი რეალობა არ არის, ამაზე საერთოდ საუბარიც არ ყოფილა. შესაბამისად ჩვენ ძალიან მშვიდად ვართ და ის რაც ეხება ორ მხრივ ურთიერთობას, რა თქმა უნდა, გზავნელებსაც ხედავთ, გონია რომ არავისთვის იყოს ეს გზავნელები პოზიტიური, ხედავთ იმას თუ რა ტიპის განცხადებები ორივე მხრიდან არის პოლიტიკასთან მიმართებაში, თუმცა ამდროულად მინდა აღნიშნო, რომ ეკონომიკური თვალსაზრისით ორი კვირის წინ ამერიკის შეერთებულ შტატებს ელჩმა საკმაოდ დიდი დელეგაცია ჩაიყვანა 55 კაცი ვაშინგტონში. დიახ, მე ქალბატონ დანიკანთან მქონდა დელეგაციასთან საუბარი, შესახებ საუბარი და ვიზიტიდან კარგად ვიცი ზღონიძება რა ზღონიძებას დაესწრენ ქართული კომპანიები და ვისაუბრეთ იმაზე, თუ როგორ შეიძლება კიდევ უფრო მეტად პროდუქტული ყოფილიყო ეს ვიზიტი და მზაობა იმის რომ ეკონომიკური თვალსაზრისით ესეთ ტიპის ურთიერთობები გაგრძელდეს. ჩემთვის იყო ამ ვიზიტიდან შედარებით შედეგად თვალსაჩინო. რაც კარგი, ძალიან კარგი მაგალითი არის, რომ ყველაფერი არ არის ესე ცუდად, როგორც ჩანს და ყოველთვის არის გზა იმისი, რომ უკეთესობის შეგადა. იმედი უნდა ვიქონდეთ, თუმცა რაიმე კანონი ღირს გერგი როგორც ინვესტორს, ასევე როგორც ყოფილ დესპანს ელჩის მოვალეობის შემსრულებელს ამერიკის შეერთებულ შტატებში, ესე კითხავთ, ღირს იმად, რომ საქართველო ამერიკის ურთიერთობები დაიძაბოს? მე არ მახსენდება ყოველ შემთხვევაში ასეთი რიტორიკა, რაც დღეს აქვს საქართველოს ხელისუფლებას. მეორე მხრივ, მეგობარი აქტი ცნობილი, რომლის განხილვები გრძელდება. მე მახსოვს, როცა თქვენ იყავით სახელმწიფო სამსახურში, ხშირად გისვამდით კითხვებს, აი რატომ არ მიიწევს უფრო წინ თავისუფალი ვაჭრობის რეჟიმის გაფორმებაზე მოლაპარაკებები, პირდაპირ ფრენებზე და ასე შემდეგ. ახლა ესეც ჩანს თითქოს ჰორიზონტზე, მაგრამ ჩვენ ცოტა სხვა მიმართულებით მიდის ჩვენი ხელისუფლება. აი რას ისურვებდით თქვენ უკვე როგორც ინვესტორი? რაც ეხება კანონს, მე ვისურვებდი, რომ აქტებს ამ შემთხვევაში თქვენ ჩემი ყოფილი საქმიანობა ახსენეთ. 2018-ში დაიწყეთ ეს პროცესი, აქტი, რომელსაც თავის დროზე ერქვა საქართველოს მხარდაჭერა აქტი, და მაგ აქტში იყო ძალიან ბევრი ის ინსტრუმენტი დადებითი, რომელიც აბონხრივ ურთიერთობაზე გრძელვადიანად იყო ორიენტირებული. მათ შორის თავისუფალ ვაჭრობაზე იყო საუბარი და სხვა ინსტრუმენტებზე. ეს აქტი ჩვენ ორჯერ გავიტანეთ წარმომადგენელთა პალატაში, თუმცა სამწუხაროდ საარჩევნო შემთხვევაში ამერიკის საარჩევნო ციკლიდან გამომდინარე, როგორც ერთხელ ვარ მომასტარით სენატში მისი დამტკიცება, თუმცა წარმომადგენელთა პალატაშიც ორჯერ მისი გატანა იყო ისტორიული მოვლენა, რადგან ზოგადად არ არის ის ეშვიათი, როცა ცალკე ქვეყანასთან მიმართებაში ასეთ ტიპის კანონის მიღება ხდება, ძალიან რთული არის ამის კონგრესში გატანა. ახლა გვაქვს ისე შანსი. და მე ვისურვებდი, რომ ის კანონი და ისინი არის, რომელიც იმ კანონში იყო, ესეთ ტიპის კანონები შეერთებულ შტატების კონგრესში იყოს გატანილი, იმიტომ რომ მან ბევრი რამ არის დადებითი, რამაც შეიძლება ისარგებლოს ჩვენმა ქვეყანამ და ორხმა ურთიერთობამ. ხო, ზოგადად ხშირად მგონია, რომ ჩვენ კონცენტრაციას მაქსიმალურად ვახდენთ ერთ გარკვეულ მოვლენას და ხშირად რაღაც არ ვაფასებთ და არ ვაფასებთ იმას, თუ უფრო ფართო მასშტაბიანად თუ რა ხდება თუნდაც ქვეყანაში, ჩვენს ერთგულ თუ გლობალურად. ვერ ვაფასებთ ბოლომდე იმას, თუ რა პოზიცირება გააჩნია ჩვენს ქვეყანას, არ ვსაუბრობთ იმაზე, თუ რამდენად დიდი პოტენციალი თუ ძალა გააჩნია ქვეყანას, რომლის ეკონომიკა არის 30 მილიარდიანი და მოსახლეობა 4 მილიონიანი. რა შესაძლებლობები გააჩნია ასეთ ტიპის ქვეყანას და რა ნაბიჯები უნდა გადადგას მან, რომ მისი განვითარება, როგორც სახელმწიფოსი და ეკონომიკისი, იყოს მდგრადი და მოსახლეობა თუ ზოგადად
ქვეყნის სიძლიერე გრძელვადიან პერსპექტივაში იყოს უზრუნველყოფილი. რაღაცებს საზოგადოებას ნაწილი თვლით, რომ ყველასთვის ეს აქსიომები არის მისაღები და ყველა ითვალისწინებს გარკვეულ მოსაზრებებს, თუმცა ნამდვილად ესე არ არის. არ მესეჯი არის მუდმივად უნდა ვისაუბროთ იმაზე, თუ როგორ შეიძლება ეკონომიკის გაზრდა, რა არის ეკონომიკის გაზრდის დანაომნერე რასაკეთები მოაქვს. პოლიტიკური კურსი და შესაბამისად დაადგა თითქოს ხელისუფლება რამე კარგს გვიქადის. ვიცით რა, ყველაფერს საბოლოოდ წვიტავს ადამიანი და მისი არჩევანი. ოქტომბერში მოდის არჩევნები. მე მუდმივად მჯერა, რომ ადამიანს გააჩნია უფლება საქართველოში, რომ მან საკუთარი გადაწყვეტილება მიიღოს და საკუთარი არჩევანი გააკეთოს. გამომდინარე იქიდან, რომ რომელი პოლიტიკური ძალა მას რა სთავაზობს და შესაბამისად რა არის მასთან უფლო ახლოს. და ხელისუფლებებმაც უნდა დაიჭიროს. შესაბამისად, ხელისუფლების წყარო არის ხალხი და მის საქართველოში 30 წლის განმავლობაში მე მგონი უკვე გავიარეთ არაერთი ეტაპი ქვეყნის განვითარების და გვაქვს საბედნიეროდ ბევრი მაგალითი იმისი, თუ რომ ერთ პოლიტიკურ ძალა აგებს არჩევნებს, მაგრამ პოლიტიკური ძალა იგებს და ცვლილებები თუნდაც იქნება ეს ქვეყნის მეშვეობით თუ ადგილობრივი არჩევნების შესაბამისად. შესაბამისად მე მგონია, რომ ეს ტრადიცია ქვეყანაში მკვიდრდება და ეს არჩევანი, რომელსაც ქართული მოსახლეობა გააკეთებს არჩევნების დროს, ეს იქნება პასუხი ყველა იმ კითხვაზე, რომელსაც თქვენ მისვლათ დღეს მე. მინისტრების ასე პასუხობენ ხოლმე, როდესაც ეკითხები მათ იღებენ თორე პასუხის მგებლობას იმ ქმედებებზე, რასაც ახლა აკეთებენ. მეუბნებიან, რომ პასუხს აგებთ არჩევნებზე, რომელიც ძალიან მალე იქნება. დემოკრატიული პროცესი არის. მე ასე მგონია, რომ ნამდვილად არსებობს ციკლი, ერთი არჩევნებიდან მეორე არჩევნებში. თავი ავიტკიეთ და ამიტომ ვერ გაგვიგია ვერავის, ალბათ ჩვენ საერთაშორისო პარტნიორებსაც რას ვაკეთებთ და იმედია მედია ასე თქვა ფონს გავალთ როგორღაც ჩვენთვის სასარგებლოდ. მე არ გთხოვთ შეაფასოთ მოქმედი ელჩების დიპლომატების საქმიანობა, მაგრამ აი როგორც ყოფილდეს პანს ელჩის მოვალეობის შემცრულებას გესმით მათი მდგომარეობა? მათ მდგომარეობაში ყოფნას ალბათ არავინ არის სურვებდა დღეს, იმიტომ რომ აშკარად რთულია და როგორც ერთმა გადამდგარმა ელჩმა თქვა, ჩხუბით საფრანგეთთან ურთიერთობას ვერ ვაგრძელებდი და წავედიო გოჩა ჯავახიშვილის გულის ხო? მე ალბათ ვერ შევაფასებ არასწორი იქნება შემსვლელების მერი დღევანდელი ყოფილი კოლეგის შეფასება და საქმიანობის ჩემი პირადი გამოსვლებიდან და გამომდინარე მე დარწმუნებული ვარ და ვიცნობდა ვიცი ძალიან ბევრ ხელისუფლ ადამიანს, რომელიც საქართველოს დიპლომატიურ სამსახურში და ზოგადად საჯარო სექტორში მოღვაწეობს და წლების განმავლობაში ბევრი რამ გაუკეთებია და დღემდე აგრძელებს იმის რომ საქართველო იყოს უფრო განვითარებული, ევროპული და წარმატებული ქვეყანა. ეს ნამდვილად ამის ჯერა, იმიტომ რომ ამ ხალხს ვიცნობდა მათთან მიმუშავე ერთად. გასაგებია, მეც არ ვისაუბრებ პოლიტიკაზე, თუმცა პოლიტიკაც ალბათ დიდად განსაზღვროს მათ შორის საინვესტიციო კლიმატს, ქვეყნის განვითარების გზებს და ამიტომ ეს არ არის ჩვეულებრივი კანონი, ამიტომაც ვსაუბრობთ დღეს BMG-ზეც, ამაზეც ბევრს. მე დასაწყისში ვახსენე 25 მილიონი დოლარის პირდაპირ უცხოური ინვესტიცია 2 წლის განმავლობაში ლინეიტისგან საქართველოში. რა გეგმები გაქვთ 2024 წლისთვის და როგორი იყო წლის პირველი ნახევარი ლინეიტისთვის? ჩვენთვის ეს წელი როგორც ბიზნესისთვის საქართველოში საკმაოდ დადებითად დაიწყო. ვაგრძელებთ ინვესტიციების განხორციელებას ქვეყანაში, თუმცა ზოგადად ტექნოლოგიურ ინდუსტრიაში მსოფლიო მასშტაბით წლის მეორე ნახევარი არ არის იმდენად დადებითი, როგორც თუნდაც შარშანდელი წელი იყო. შეერთებულ შტატებიდან გამომდინარე ეკონომიკური სიტუაციის, რომელიც ამ ინდუსტრიაში არსებობს, ცოტა უფრო ნაკლებად დადებითი დინამიკა შეინიშნება და შესაბამისად ის მოქმედებს ყველა იმ კომპანიაზე, რომელიც ამ ინდუსტრიაში მოქმედებს, მათ შორის ჩვენს. თუმცა გეგმების მიხედვით ჩვენ ვაგრძელებთ იმას, რაც დავიწყეთ. წელს, როგორც გითხარით, დამატებით 10-დან 12 მილიონი დოლარის ინვესტიციას ვაპირებთ საქართველოში. ასევე ვაგრძელებთ ყველა იმ საგანმანათლებლო პროგრამას, რომელიც ჩვენ გაგვაჩნია, რომელიც მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ ქვეყანაში
დაინტერესებული ადამიანებს გზა მიეცეთ ტექნოლოგიურ ინდუსტრიაში. ეხლაც საუბრობთ ამ პერიოდში ჩვენ კიდევ ერთ პროექტს ვატარებთ, რომელიც შედეგად 10-მდე ახალი თანამშრომელი მედიკოს ჩვენს კომპანიას შეემატება. ეს არის სამთვიანი ლინიების დევსკულის მეშვეობით სტაჟირების პროგრამა, რომელიც 9 აპლიკანტმა მიიღო მონაწილეობა, 9 ადამიანმა გამოხატა სურვილი 10 ადგილზე, რომელიც კომპანიაში არსებობს. დიდი ძალის საკმაოდ ისეთი გრძელვადიანი და შრომატევადი პროცესი გონდა შერჩევის, ძალიან კარგი ბავშვები არიან, ძალიან კარგი ნიჭი არის დაგროვილი ამ ინდუსტრიაში და საბოლოოდ ვაყოფილი ვართ ამით და ვაგრძელებთ ამ პროცესს და ზოგადად ტექსტს ეხება, ტექსში მოღვაწე ხალხი ცნობილი არის როგორც თავისუფლების მოყვარე ხალხი. ეს არის ის ხალხი, რომელსაც ურთიერთობა არის მარტივი, მათთვის სამყარო არაინტერესებს. სამყარო დიახ და საზღვრები არაინტერესებს, სამყარო არის ბევრ ნაწილში ერთი. მათი ეკონომიკური საქმიანობა იქნება ეს თუ პროფესიული დაკავშირებული არის სოფლიო სხვადასხვა კუთხესთან და ეს ის ხალხი არის, რომელსაც საკუთარი იდეების იქნება ეს თუ მოსაზრების გამოხატვა არასდროს არ უჭერს და შედეგიც სახეზეა სოფლიოს ყველა იმ კუთხეში, რომელშიც ტექი არის განვითარებული. ანუ პროგრესის ერთ-ერთი ყველაზე მამოძრავებელი ძალა ყველა იმ ქვეყანაში, სადაც არის ტექნოლოგიები განვითარებული, ზუსტად არის ეს ხალხი, რომელიც ამ მეშვეობით ნერგავს ინოვაციებს და არღვევს იმ ბარიერებს, რომელიც არსებობს, იქნება ეს პოლიტიკური, ბიუროკრატიული, ეკონომიკური თუ სხვა. კი ბატონო, სომხეთსა და პოლონეთში გაფართოებას გეგმავდით შარშან. ესეც მითხარით, რა ხდება დღეს ამ მიმართულებით? ორივე ქვეყანაში ჩვენი ადგილობრივი ოფისები მუშაობს, ვითარდება. სომხეთთან გვაქვს საკმაოდ, სომხეთის ოფისთან მიმართებაში გვაქვს საკმაოდ ამბიციური გეგმები. ძალიან მოხარული ვართ იმ პარტნიორებით, რომელიც გვაქვს სომხეთის ხელისუფლებასთან. მუდმივად ვართ დისკუსიაში იმის, თუ როგორ შეიძლება კიდევ უფრო მეტად გავაუმჯობესოთ სომხეთის საკანონმდებლო ბაზა. ძალიან ბევრი მაგალითი მოგვაქვს საქართველოდან. ჩვენი საკანონმდებლო ბაზა მაკუთხით არის საკმაოდ კარგად მომზადებული. მიუხედავად იმისა, რომ კიდე შეიძლება გარკვეული ცვლილებების შეტანა და ჩვენ ამ საუბარში ხელისუფლებასთან ვართ და უზიარებთ ჩვენს მოსაზრებას. და ანალოგიურად სომხეთშიც ხედავთ იმ ზაობას, რომ საერთაშორისო ბიზნესი, კაპიტალი და ტექნოლოგიების შედინება სომხეთში გაგრძელდეს და ჩვენც შესაბამისად ამით გვაყოფილი ვართ. პოლონეთს რაც ეხება, ასევე ანალოგიურად ვავითარებთ ჩვენს ბიზნესს პოლონეთში და მომავალ წელს ასევე ვფიქრობთ, რომ აღმოსავლეთ ევროპაში კიდევ ერთი დამატებითი ოფისის გახსნას. და დიახ, და თქვენ საქართველოს ჩემ წარგენის დროს აღნიშნეთ, მე იმის ასევე მოხარული ვარ, რომ ანუ საქართველო არის ჩვენი კომპანიის რეგიონში დიახ ცენტრი და მიდეწესო არ მომდებათ. ჩემს პოზიციაზე კომპანიაში წაისახა და წლევანც 2024-დან გაზაფხულიდან მეც მთელი ჩვენი რეგიონის ვიცე-პრეზიდენტად გადავედი სამ ახალ პოზიციაზე და შესაბამისად ესეც არის დასთური იმას, რომ იმ საქმეს, რომელსაც ჩვენ რეგიონში ვაკეთებთ, კომპანია დადებითად აფასებს. კი ბატონო, ძალიან კარგი, წარმატებები. თქვენ ახსენეთ, კიდევ შეიძლება რაღაცების გაუმჯობესება, რა არის ძირითადი გამოწვევები, მათ შორის საკანონმდებლო კუთხით, შეიძლება სხვა მიმართულებითაც, რაც ასე ვთქვათ, ჩვენს საინვესტიციო მიმზიდველობას უფრო გაამყარებდა და გააძლიერებდა. მე ვახსენე, რომ საქართველოს ეკონომიკა ეკონომიკის ზომა, ვახსენე იმის, თუ ნამდვილად მნიშვნელოვანი არის შემოსავალი ერთულ მოსახლეს და ზოგადად ეკონომიკის ზონა გაიზარდოს. ეკონომიკის და პირდაპირ კავშირში არის იმ კითხვებთან და რომელიც თქვენ ქონდათ ჩემთან, ეს დემოკრატიასთან მიმართებაში თუ ინსტიტუტების გადობაზე, რაც უფრო დიდარი არის ეკონომიკა, რაც უფრო მეტი შემოსავალი არის სულ მოსახლეზე არსებობს, უფრო მეტი შანსი არის იმის, რომ საზოგადოება იყოს ბევრად უფრო სტაბილური და უფრო დემოკრატიული და ინსტიტუტების იყოს უფრო მყარი. და შესაბამისად დამატებით დოლარის შექმნა და ეკონომიკის და ეს არის ჩვენი ყველას ინტერესი. და ასეთი ზომის ბაზრის, რომელიც საქართველოა,
ერთ-ერთი ალბათ უმნიშვნელოვანესი კომპონენტი ეკონომიკის და მისი სწრაფი განვითარების საშუალება ეს არის ტექნოლოგიების დანერგვა. Და თქვენ ციფრებში ასევე მაგალითად რომ მოვიყვანოთ, ორი წლის წინ პრაქტიკულად არ არსებობდა ექსპორტი საქართველოდან ტექ მიმართულებით. Თუ არ ვცდები 60 მილიონ დოლარის ფარგლებში. შარშან 900 მილიონამდე ავიდა და მიხვედი მსოფლიო პირველ კვარტალში გარკვეული კორექცია მოხდა, რაც ასე ბუნებრივი პროცესია. რაღაცნაირად სტაბილიზაციით მათ შორის შეიძლება, რომ რაღაცა ბუმის შემდეგ ნებისმიერი დია, ყველა ინდუსტრიაში ეკონომიკის ერთ-ერთი კანონი არის სტრაფის ზის შემდგომ ყოველთვის მოდის გარკვეული სტაბილიზაცია და ესეც მე აღარ მგონია რომ რაღაც პრობლემური იყო ეს ასე რადგან ექსპორტთან კავშირში არის ესე უკავშირებ იმას თუ გლობალურად თუ რა ხდება ტექის ინდუსტრიის მიმართებაში და ეს საქართველოსთან პირდაპირ კავშირში როგორც ეგეთი არ არის თუმცა ასევე თქვენ სწორად აღნიშნეთ რომ ამ ინდუსტრიაში მოღვაწე ხალხის გარკვეული რაოდენობა ეს არის ეგრეთ წოდებული ექსპატები ხალხი ვინც საქართველოში გადმოვიდა საცხოვრებლად და ამ კომპანიებთან ერთად საქართველოდან უკვე აწარმოებენ საქმიანობას და ჩვენ თუ გვინდა რომ ეს პროფესიონალები ქვეყანაში უნარჩუნოთ და გზელვადიანოთ ამათ ხალხმა შექმნას დოლათი ქვეყანაში ასწავლოს ადგილობრივი მოსახლეობა იმ პროფესიებს და ასე შემდეგ გაუზიაროს საკუთარი გამოცდილება ალბათ უფრო მეტი საშუალება უნდა მიცეთ რომ მათ ქვეყანაში დარჩე გზელვადიანად საკუთარი თავი იგზნონ უსაფრთხოდ მათ შორის იქნება ეს ბინადრობის გაცემის პროცესში რომელიც დღემდე ბოლომდე გამართული არ არის და შესაბამისად ბევრმა პროფესიონალმა ქვეყანა დატოვა და სხვა ქვეყნებში გადავიდა საცხოვრებლად ქართულებული რაც არის პერიოდულად ზოგი სამასკულის ხომ თავს დიახ ბევრ ქვეყანაში არსებობს ეგრეთ წოდებული IT ფინანდრობა რომელიც რაღაც პირობებთან არის კავშირში ასეთი ტიპის ეს თალკე არ გვაქვს ჩვენ რაღაც ჩვენ არ გვაქვს კლასიფიკაციით ჩვენ არ გვაქვს და ასეთი ტიპის რაღაც ფინანდრობის შემოტანა რომელიც კავშირში პირდაპირ იქნება ადამიანის პროფესიასთან და იმ შემოსავალთან რომელიც მას შემოაქვს კი საუბრობთ და რო იქნება ალბათ ერთ-ერთი კარგი გზა იმისთვის რომ გახდეს ტრანსპარანტული გახდეს მარტივი ეს პროცესი და კომპანიებსაც გზელავდნენ თქვენთან საშუალება რომ ქვეყანაში არამარტო თქვა დეველოპერების კუთხით ტალანტი მოიზიდონ, არამედ სხვა მიმართულება რომელიც საქმიანობას ეხება, მაგალითისთვის მარკეტინგი, გაყიდვები და ასე შემდეგ. თქვენ კომპანიაში როგორც ვიცი საქართველოში 80% არის საქართველოს მოქალაქე დასაქმებული, მაგრამ აი მოცხოვლებს ჰქონიათ მსგავსი პრობლემა, რომ გაუჭირდათ ბინადრობის. ჩვენს კომპანიაში იყო ესეთი პერიოდი, თუმცა აქტიური კომუნიკაციის მეშვეობით ჩვენ პრაქტიკულად ბოლომდე ეს საკითხი გადავწყვიტეთ. თუმცა ნუ ინდუსტრიაში ეს პრობლემა დღემდე არსებობს, არა მარტო ის ან სხვა დამატებითი. რა არის კიდე რაც ყველაზე მეტად გაწუხებთ? გაწუხებთიც არა, უფრო მეტად თუ რისი, უფრო კანონის კუთხით რისი დახვეწა შეიძლება ვთქვათ, ჩვენ ხო საერთაშორისო კომპანიის სტატუსი გაგვაჩნია. და ამ კანონში შეხედავთ არის გარკვეული ელემენტები, რომლის დახვეწა არ იქნება ცუდი და უფრო მეტი სიკეთის მომტანი მაგალითისთვის და შემდეგ რო გითხრათ დიახ მაგალითისთვის რო გითხრათ და ესეც მქონდა კოლეგებთან ფინანსამისნა საუბარი მოგვარებადი არის რა თქმა უნდა არის ელემენტი რომ თქვა საერთაშორისო კომპანიებს არ აქვთ უფლება შემოსავლების ქვეყნიში ხო ანუ ეს ლოგიკური რა თქმა იყო, რადგან კონკურენციაში შეგინდა შევიდეს. თუმცა ამავდროულად თქვა ამ კომპანიებს სხვის გარკვეული ლიკვიდობა უჩდება საქართველოში და ეს ლიკვიდობა დევს საბანკო ანგარიშებზე. საბანკო ანგარიშებზე რო დევს, ჩვენი კითხვა არის, რომ შეიძლება თუ არა ამის დაბანდება ადგილობრივ ფასიან ქაღალდებში და შეიძლება ეს თუ არა შემოსავლად. თუ შემოსავლად შეიძლება, მაშინ ნიშნავს თუ არა ჩვენ კანონს ვარღვევთ და შესაბამისად შეიძლება საფრთხეს დაადგეს ჩვენი სტატუსი. რაზეც ერთ ხო გარკვეული პასუხი არ არსებობს, რადგან ესეც ისეთი ელემენტია, რომელზეც უნდა ისაუბრო და გაარკვიო, რომ შეიძლება პრობლემა გახდეს, მაგრამ ძალიან მარტივად
აგიქვანაც იქნას ამისო და ამ თემაზე მუშაობ. მე ყოველს კარგად ვესმის, რომ ბევრად უფრო კარგი ერთად ეს ფული ანგარიშის ნაცვლად კი საერთაშორისო კომპანიებმა აიღონ და მადგობრები ხაღალში დაბანდონ და რეალურ ეკონომიკაში შეუშვა. რა თქმა უნდა. ესეთი საკითხები არის, რომელზეც კომუნიკაციის მსაუბრობა არსებობს და რომელიც საბოლოოდ გონია, რომ კიდევ უფრო მეტ საშუალებას მისცემს ტექ ინდუსტრიას ქვეყანაში განვითარდეს. კი ბატონო, ქვეყანას რა სჭირდება? ჯამში განვითარებისთვის რა არის ყველაზე ისეთი რისკი, რამაც შეიძლება შეაფერხოს ჩვენი ქვეყნის მდგრადი განვითარება და რაც გულისხმობს იმას, რომ რაღაცნაირად კომპანიებზეც აისახოს საინვესტიციო კედლებს. ჩვენი ქვეყნის რისკი ბოლო 1000 წლის განმავლობაში, მეგონი, არ შეცვლილა. არის გეოპოლიტიკური რისკი, როგორც იყო, დღესაც სამწუხაროდ ასე არის. ჩვენ უნდა დავუმატოთ შეიძლება. ჩვენ ვართ ჩვენი გეოგრაფიის მძევლები. რა, სუპერვიზანტ დღეს ხვალზე მოდიოდ იქნებით იმ გეოგრაფიაში, რა გეოგრაფიაში ვართ და შესაბამისად ჩვენ უნდა ვისწავლოთ მაქსიმალურად თუ როგორ შეიძლება ამ გეოგრაფიის და ჩვენი ზომის ქვეყნის და კარგულ პროცესებს, რომელსაც გააჩნია მაქსიმალურად გამოყენება, რომ ეს საფრთხეები თავიდან ავიცილოთ და საშუალება მივცეთ ქვეყანას, რომ ეკონომიკურად კიდევ უფრო მეტად განვითარდეს. როგორც კი როგორც საზოგადოება ამაზე შემთხვევით, მე მგონი ბევრად უფრო მარტივად წავა განვითარების გეგმა. თუ საბოლოოდ გითხრეს, რომ დროებით შეჩერდა, შეფერხდა და გაიყინა კი არა, გაჩერდა. იცი რა, მე ჯერა იმედი არ დადგება ეს დღე და ცვლილებები იქნება. მე ჯერა საქართველოს კონსტიტუცია ჩემთვის არის ყველაზე მნიშვნელოვანი დოკუმენტი, რომელიც ქვეყანა საზოგადოება ცხოვრობს და აფასებს საკუთარ მომავალს თუ აწყობს და ფასეულობს. საქართველოს კონსტიტუციაში წერია, რომ ჩვენი მომავალი არის სიახ და მე მჯერა, რომ ეს ხელისუფლება, რომელმაც ეს ცვლილება შეიტანა კონსტიტუციაში, გააგრძელებს იმის თუ რა კონსტიტუციაში წერია. სხვა შემთხვევაში, როგორც ასევე აღნიშნე, არჩევნები მოდის, არჩევნებზე ყველა შეუძლებელი გადაწყვეტილება მიიღოს. კი ბატონო, წერტილი რას დაუსვათ ამ ქვეყანაში? რა არის ჩვენი ქვეყნის სუსტი წერტილი, გნებ ავთას იმპასუხეთ. სამწუხაროდ არა მარტო ჩვენი ქვეყნის, ხო, როგორც სოფლიოში რაღაც ისეთი ერთმანეთის მიმართ ხალხს ნაკლებად სივცე აღმოჩნდა ჯანსაღი საუბრის. ანუ მუდმივად ჩვენ საუბრობთ ემოციებით, მუდმივად საუბრობთ ყოველს გააჩნია საკუთარი სიმართლე და ამ საკუთარი სიმართლის ერთი ინდივიდის სიმართლის მაქსიმალურად გატანა სტილობს და ეს სიმართლის გატანა შეერ შემთხვევაში საუბრის ნაცვლად გადადის სხვა განზომილებაში. ეს არ არის კარგი არც ერთ საზოგადოებისთვის, მათ შორის ჩვენი საზოგადოებისთვის და მე სრულ მეკნება, რომ ჩვენ კიდევ უფრო მეტი საშუალება მოგცეს, რომ ჩვენ დავსვათ და ერთად ვისაუბროთ იმაზე, თუ სად მიყვოს ეს ქვეყანა და რა ტიპის ქვეყნის საშუალებობა გვინდა. მადლობა, მადლობა. წარმატებები ლინეით და თქვენ. მადლობა. რეგიონული ვიცე-პრეზიდენტი, ხო? დიახ. უკვე წარმატებები. წერტილი დღეს ამით დასრულებულია. ჩვენს კითხვებს პასუხობდა ტექნოლოგიური კომპანია ლინეიტის რეგიონული ვიცე-პრეზიდენტი უკვე გიორგი ციკოლია. მე ხვალ ამ დღემდე შევთავაზებ.